ხელის მოწერის მინდობა სხვა პირისთვის სამოქალაქო კოდექსში ცვლილებები იგეგმება. ცვლილებების ნაწილი უსინათლოებისთვის დოკუმენტის ხელმოწერის ნაწილსაც გულისხმობს. თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, თემის წევრებისა და აქტივისტებისთვის პრობლემურია როგორც დოკუმენტის შინაარსობრივი მხარე, ასევე ტერმინოლოგიაც. უფრო მეც, მოსალოდნელი ცვლილებების შესახებ ჩვენ ესმა გუმბერიძე გვეტყვის. ესმა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა ცოტა ისტორიით დავიწყო. საკითხი ეხება უსინათლოების მიერ ხელმოწერას. ანუ აქ იგულისხმება სხვადასხვა საბუთებზე, სხვადასხვა გარიგებზე, ხელშეკრულებებზე. წლების განმავლობაში უსინათლოებს არ აძლევდნენ საშუალებას, რომ დამოუკიდებლად ხელი მოეწერეთ დოკუმენტებისთვის და ძირითადად ითხოვდნენ ხოლმე, რომ მათ ყოლოდათ თანხლები პირი, რომელსაც ექნებოდა ნოტარიულად დამოწმებული მინდობი, რომ მას შეეძლო ამ უსინათლოს ნაცვლად მოეწერა ხელი. ასევე საჭირო იყო ორი მოწმის თანდასწრება მინდობილობის გაფორმების დროს ნოტარიუსთან. ეს იყო დაკავშირებული ასევე თანხებთან, დროსთან. ასე ფაქტობრივად ეს იწვევდა იმას, რომ უსინათლო ეზღუდებოდა ქმედუნარიანობა. გამოდიოდა, რომ ის დამოუკიდებლად ვერანაირ დოკუმენტს ხელს ვერ აწერდა. და იმ შემთხვევაში, თუ დავუშვათ უსინათლო იყო მარტო ხელა, ძალიან უჭირდა ესეთი მინდობილი პირის მოძებნა. ასევე თუ მოგზაურობს და სხვადასხვა ადგილებში უწევს მისვლა და დოკუმენტებზე ხელის მოწერა, ასევე შეიძლება ის მინდობილი პირი ყოველთვის არ ახლდეს თან. შემდეგ უკვე 2019 და 2020 წლებში შევიდა ცვლილებები იუსტიციის მინისტრის ინსტრუქციაში, რომელიც ეხებოდა იუსტიციის სახლებს და ასევე ნოტარიუსებს, სადაც განისაზღვრა, რომ წერაკითხვის მცოდნე უსინათლოს შეეძლო უკვე ხელი დამოუკიდებლად მოეწერა, აღარ იყო საჭირო ორი მოწმის თანდასწრება და საკმარისი იყო, რომ ტექსტი უნდა წაეკითხა მისთვის ვინმეს და ეს უნდა ჩაწერილიყო ვიდეოზე და ის უკვე აწერდა დამოუკიდებლად ხელს. ოღონდ აქაც არ იყო განსაზღვრება, თუ რას ნიშნავს წერაკითხვის მცოდნე უსინათლო და რას ნიშნავს ხელის მოწერა. აი, ნიშნავს თუ არა ის, რომ აი ეს და მაინც სახელი და გვარი უნდა დაწეროს მკაფიოდ, ერთ ხაზზე უნდა ეწეროს ყველა ასო, უნდა იყოს ერთი ზომის და ასე შემდეგ. და რომ უსინათლოს ზოგადად საკმაოდ უჭირს, რომ აი ესე სტად და ერთნაირად მოაწეროს ყოველთვის ხელი. გარდა ამისა, ეს კანონი ეს მხოლოდ იუსტიციის სახლებს და ნოტარიუსებს ეხებოდა. სხვა დაწესებულებებში ისევ უსინათლოს დამოუკიდებლად უფლება არ ჰქონდა, რომ ხელი მოეწერა. 2020 წელს იყო ამ ცვლილებების საკომიტეტო მოსმენები, მაგრამ მაშინაც ზუსტად იგივე და ახლობით იგივე პრობლემების გამო, რის გამოც ახლა ჩვენ ვაპროტესტებდით ამ პრობლემებს და ვითხოვდით, რომ ეს გამოსწორებულიყო. შემდეგი ხარვეზები, რომელსაც ახლა ვე ჩამოვთვლი, მაგრამ მაშინაც არ გასწორდა და პარლამენტმა ამჯობინა, რომ ეს კანონი უბრალოდ არ მიიღო. ამ კანონ პროექტმა გაიარა საკომიტეტო მოსმენები და ახლა უნდა გავიდეს უკვე პლენარულ მოსმენებზე და გავივლით ახლა რა არის ამ მუხლში პრობლემური. პირველ რიგში 70-ი მუხლის მეორე ნაწილი გვეუბნება, რომ კანონით პირდაპირ განსაზღვრულ შემთხვევებში უსინათლოს შეიძლება დამოუკიდებლად სხვაზე გადანდობის გარეშე ხელის მოწერა. ეს ნიშნავს, რომ თუ კანონით რაღაც ჩამონათვალი არ გვექნება ამომწურავი ხელშეკრულებების, რომელზეც უსინათლოს დამოუკიდებლად შეიძლება ხელის მოწერა, უსინათლოს ფაქტობრივად ვერსად ვერ შეიძლება დამოუკიდებლად ხელის მოწერა. ასეთი სია ჩვენ არ გვაქვს, ანუ ჩამონათვალი კანონით განსაზღვრული შემთხვევებისა. მეორე პრობლემა, რაც ამ მუხლს ახლავს, არის ის, რომ თუ მხარეები სხვა რამეზე არ შეთანხმდებიან, დღევანდელი დისკრიმინაციული რეალობიდან გამომდინარე, რომელიც სტიგმებით არის გაჯერებული, მოხდება ისე ვის, რაც ხდებოდა ადრე. არც ერთი ბანკი, თითქმის არც ერთი, მოდი ესე ვთქვათ, ნოტარიუსები უბრალოდ იტყვენ, რომ მე არ მინდა, რომ შენ მოაწერო მარტო დამოუკიდებლად ხელი, მე არ გენდობი, არ ვიცი. ან ფაქტობრივად ეს ჩანაწერი დარჩება უმოქმედო. ეს კანონი ითვალისწინებს ფაქსიმილეს ნოტარიუსთან დამოწმებას, ანუ ბეჭდის, მაგალითად ბეჭედსაც იყენებენ უსინათლოები აქტიურად, შტამპს ხელის მოწერის ნაცვლად. ბევრ ქვეყანაში და არა მარტო საქართველოში. და საქართველოში, მხოლოდ საქართველოში ითხოვენ, რომ ეს ფაქსიმილე დამოწმდეს ნოტარიულად. არც ერთ სხვა ქვეყანაში ესეთი რამე არ ხდება. და საქართველოშიც საჯარო მოხელეებს და სხვადასხვა თანამდებობის პირებს აქვთ ფაქსიმილეები, ბეჭდები, რომლებიც არ არის ნოტარიულად დამოწმებული და უბრალოდ გამოიყენება ხელმოწერის ნაცვლად. რატომ არის საჭირო, რომ უსინათლოები ვაწვალოთ კიდევ დამატებით და ეს დავამოწმებინოთ კიდე ნოტარიუსთან? მესამე საკითხი ეს არის წერაკითხვის არმცოდნე და წერაკითხვის არმცოდნე უსინათლო, ესეთი ჩამონათვალი არის.
მოწესრიგება არის ერთი რეგილი, ანუ კანონი წერკითხვის არ მცოდნე მხედველ და წერკითხვის არ მცოდნე უსინათლოსთან მიმართებაში ითვალისწინებს ერთსა და იმავეს. რატომ არის საჭირო ცალკე გამოყოფა უსინათლო, წერაკითხვის არმცოდნე, უსინათლო, წერაკითხვის არმცოდნე, არ ვიცი, სხვადასხვა რეგიონის მკვიდრი, სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობის, ესე ვთქვათ, წარმომადგენელი, რელიგიური უმცირესობის, რატომა ჩამოვთვალოთ ესე ცალკე? თუ ამას არანაირი მიზანი არ აქვს. ასე ტერმინოლოგიური პრობლემა იქ წერია, რომ მაგალითად წერაკითხვის არმცოდნე უსინათლოს მიერ ხელის მოწერას უნდა დაესწროს მოწმე, ქმედუნარიანი მოწმე. ჩვენ გვაქვს ქმედუნარიანობის რეფორმა განხორციელებული და ტერმინი ქმედუნარო გვაქვს ამოღებული კანონმდებლობიდან. მაშინ რაღად გვინდა ჩვენ ტერმინი ქმედუნარიანი? ხო, ლოგიკურია, თუ არ არსებობს ქმედუნარო სრულწლოვან პირებთან მიმართებაში, მაშინ ჩავწეროთ სრულწლოვანი. და ტერმინოლოგიას ეხება ასევე, იქ დასაწყისში ამოკლის პირველ ნაწილში წერია, თუ ადამიანს აქვს ფიზიკური ნაკლი. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ უფლებრივ მოდელზე გადავდივართ, სოციალურ მოდელზე გადავდივართ და მაინც გვაქვს ეს რაღაცა ფიზიკური ნაკლები და ქმედუნაროები და ქმედუნარიანები. ესეც არის ერთ-ერთი გამოწვევა. ნუ როგორც შინაარსობრივი, ასე ტერმინოლოგიური კუთხით აქვს ამ პროექტს ძალიან ბევრი გამოწვევა. მე ვარ თამილა საგინაძე. 28 წლის. ცხოვრობ ხელვაჩაურის რაიონ სოფელ ჭარნალში. დავამთავრე ქალაქ თბილისის 202 უსინათლოთა სკოლა. ჩვენი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ დამოუკიდებლად თუნდაც იუსტიციის სახლში ელემენტარული საბუთის გამოტანა და არ შეგვიძლია ტყელი შრიფტით ხელწერა. არც იმის საშუალებას არ გვაძლევენ, რომ ბეჭდით მოვაწეროთ ხელი და ბეჭედი გამოვიყენოთ. შემიძლია გავიხსენო ერთ-ერთი შემთხვევა. ვიყავი ერთ-ერთ ბანკში, ჭირდებოდა ტექნიკაზე განვადება. არ დამიმტკიცეს განვადება იმიტომ, რომ დამოუკიდებლად ვერ ვაწერდი ამა თუ იმ ხელშეკრულებას ხელს. შემდეგ ერთ-ერთ ოპერატორს ვუთხარი, რომ მაქვს სპეციალური ხელმოსაწერი ბეჭედი, რითაც ჩემს ხელმოწერას დავადასტურებ. ამისათვის მომთხოვეს ნოტარიუსით დამოწმებული ეს ჩემი ხელწერა. შემდეგ მოვითხოვე, რომ ჩემს თანხმე პირს, დობით აღჭურვილ პირს მოეწერა ხელი, არ ჩემს დობით აღჭურვილ პირს არ მოაწერინეს ხელი. სხვათა შორის ძალიან ძიმე, ანუ ცუდად მახსენდება ეს ფაქტი, რომ შემდეგ უკადრებიათ ისი ფრაზა ძალიან, ანუ ყურში ძალიან ცუდად ჩამრჩა, რომ თურმე, ანუ მათი თქმით, წერაკითხვის უცოდინარიც ყოფილვარ და უუნაროც, კომფორტული იქნებოდა. თუნდაც საჯარო სამსახური, ანუ სხვადასხვა დაწესებულება იყოს ადაპტირებული, იუსტიციის სახლიც იყოს ადაპტირებული, იუსტიციის სახლის საიტიც იყოს ადაპტირებული ელექტრონულად, რომ უსინათლო პირებმა დამოუკიდებლად გაეცნონ ამა თუ იმ ინფორმაციას ელექტრონულად და იყოს ასევე ბრაილი შრიფტით, რომ დამოუკიდებლად შეძლოს წაკითხვას და გაცნობა ამა თუ იმ დოკუმენტაციის, რომ რაზე აწერს ხელს. არამარტო იუსტიციის სახლში, ბანკებშიც უნდა იყოს ეს აუცილებლად. ჩასარიცხი აპარატები იყოს გახმოვანებული, რათა უსინათლო პირებმა დამოუკიდებლად შეძლონ. თუნდაც კომუნალურების გადახდა იქნება, ეს სესხის გადახდა, ან პირადი ანგარიშიდან თანხის გამოტანა, რომ არ დაჭირდეს თანხლე პირების ჩარევა და თანხლე პირების გარეშე მოაგვარონ ესა თუ ის პრობლემა. ზოგადად ცვლილებები უფრო მეტად ხელსაყრელ გარემოს უნდა ქმნიდეს, ასე ვთქვათ, და შესაბამისად უნდა იყოს გავლილი უშუალოდ იმ პირების მონაწილეობით, ვისაც ეს ცვლილება ეხება და უნდა აისახოს მათ ყოველდღიურობაზე პოზიტიურად. აი, ზოგადი კონტექსტის შესახებაც რო ვისაუბროთ, თქვენ ჩამოთვალეთ როგორც შინაარსობრივი, ასევე ტერმინოლოგიური პრობლემები მიმდინარე ცვლილებების პაკეტთან დაკავშირებით. ძალიან ხშირია ეს დღეს დღევანდელ რეალობაში, რომ გადაწყვეტილების მიღები პირები რატომღაც ესე, რომ აი თქვენ პრეტენზია ზია გაქვთ, ესე იგი თქვენ ხართ უმადურები, თქვენ არ გინდათ რომ გაკეთდეს საქმე, აი ესეც დამოკიდებულება გაქვთ. ამიტომ სულ გავაჩერებთ. და მეორე ხდება გადაბრალება აქტივისტებზე, რომ თქვენ არ გინდათ რომ კანონი მიიღონ. ჩვენ გვინდა რომ მიიღონ ისეთი, რომელიც რეალურად ვისარგებლებთ და არა ის, რომ უბრალოდ მივიღოთ კანონი იმისთვის, რომ გავაპიაროთ, რომ კანონი მივიღეთ და ყველაფერი კარგად გვაქვს და რეალურად ადამიანების ცხოვრება ამით არ შეიცვალოს. მაშინ აი როგორც მე ვთქვი, მაშინდელი შენიშვნები არ გაითვალისწინეს და წელსაც
ჩართულობა იყო მინიმალური. პარლამენტმა დღემდე პარლამენტი შეხვდა მხოლოდ უსინათოთა კავშირის წარმომადგენლებს ამ საკითხზე, დაეკითხა მხოლოდ მათ. საერთოდ უსინათოთა კავშირი არ დაგვეკითხა, არ ჩაქრთო უსინათოთა კავშირმა ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში ამ თემებზე ხან საჩივრებს წერთ, ხან სიუჟეტებს ვაკეთებინებთ, ხან სულ ამაზე ვლაპარაკობთ, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ხელმოწერის. ზუსტად ერთი კვირაც არ არის გასული, რაც მე მივიღე 6 დღის წინ მივიღე ეს კანონ პროექტი, განახლებული ვერსია და მოგვეცა დრო ფაქტობრივად 6 დღე რომ კომენტარები დაგვეწერა, რაც არ არის ბევრი და ასევე მით უმეტეს იმისთვის, რომ რაღაც კონსულტაციები გაგვევლოდა თემში, ყველას აზრი მოგვესმინა, თუმცა მინდა გითხრათ, რომ სახალხო დამცველიც არისო საქმის კურსში წელს ჩაყენებული, მე გაუგზავნე სახალხო დამცველის აპარატს ეს ინფორმაცია და ეს კანონ პროექტი, მიიღეთ იმისა, რომ 2 წლის წინ სახალხო დამცველი იყო ამ პროცესში ჩართული. ესმა ახსენეთ თქვენ აი დასავლეთის გამოცდილება, სხვა ქვეყნების გამოცდილება, თუ არის კონკრეტული ქვეყნის მოდელი გამოცდილება, რომლის მიღებაც შეიძლება და თქვენთვის არის ასე ვთქვათ სამაგალითო, რომელიც უფრო მეტად ხელსაყრელ და პრაქტიკულ გარემოს შეუქმნიდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და იქნებოდა რეალური ცვლილებები არა მხოლოდ კანონის სახელით. ესე იგი, არც ერთ ქვეყანაში, არც ევროპაში, არც ამერიკის შეერთებულ შტატებში მათ შორის არ ხდება ის, რაც ხდება საქართველოში და მე გეტყვით, რას გულისხმობ, ხო? ანუ უსინათლოები ხელს აწერენ ძალიან ბევრი სხვადასხვა მეთოდით და ნოტარიული დამოწმების გარეშე ძირითადად ყველგან. ეს არის იგივე ბეჭედი, ანუ ეს ფაქსიმილე, ზოგან ვიღაცები აწერენ, როგორც შეუძლიათ, ვიღაცები აწერენ ხელს, მთლიანად სახელს დაგვარს ვიღაცები ინიციალებს, ზოგან უბრალოდ ჯვარიც ითვლება ხელმოწერად. ასევე ელექტრონული ხელმოწერა, მეილით გაგზავნა, რომ მე გავეცანი ამ ტექსტს და ვეთანხმები, ასევე არის ძალიან ბევრგან მიღებული. მიღებულია ისიც თუნდაც, რომ უსინათლოს მაგივრად ხელი მოაწეროს მისმა თანმხლებმა პირმა, თუ ეს უსინათლო არის სრულწლოვანი და დართავს იმ თანმხლებ პირს, რომ ეს ხელი მოუწეროს, ესეც კი არ არის პრობლემა, არ საჭიროებენ და არ ითხოვენ ამისთვის ნოტარიულ მინდობილობას, იმიტომ რომ ეს არის ჩემი უფლება. მე თუ არ სრულწოვანი ადამიანი, თუ იმ ესე იგი მე თუ ვიღაც მოვიყვანე და მას ვენდობი და ვამბობ რომ მოდი ამან მოაწეროს ხელი, ესე იგი მე მაქვს ამის ასე თქვა მე ვაცნობიერებ იმ რისკებს, რომლებიც ამასთან არის დაკავშირებული. რაც შეეხება ტექსტის გაცნობას, სადაც უამრავი მეთოდი არსებობს, ზოგ შემთხვევაში საერთოდაც უსინათლოს უნდა ქონდეს ესეც გავწერეთ და ვითხოვთ, რომ კანონში ეს ეწეროს, რომ უსინათლოს აქვს უფლება გაეცნოს ხელმოსაწერ დოკუმენტს მისთვის მისაწვდომ ფორმატში. რაც ნიშნავს, რომ შეიძლება მისთვის მისაწვდომი ფორმატი იყოს, რომ წაუკითხოს მაგალითად კომპანიის წარმომადგენელმა და ესე გაიგონოს, შეიძლება მისაწვდომი ფორმატი იყოს, რომ ბრაილის შრიფტით დაუბეჭდონ და ბრაილის შრიფტსაც შეხოთაშორის ეხლა ესეთი პრინტერები არსებობს უკვე 10 წლეულებია, რომლებიც ერთდროულად ერთ გვერდზე თვალხილულადაც ბეჭდავენ და ბრაილის შრიფტითაც, ანუ ბრტყელით შრიფტითაც და ბრაილითაც და ანუ ტექსტები იქნება რა თქმა უნდა იდენტური ამ შემთხვევაში. შეიძლება ეს იყოს ელფოსტაზე დოკუმენტის გაგზავნით და ისე გაცნობით განხوانებელ პროგრამას, რომ მოусმინოს და ხმოვან მეტყველების სინთეზატორს და მოისმინოს და ისე გაეცნოს ტექსტს. ეს შეიძლება იყოს ისევ და ისევ, აი უამრავი სხვადასხვა მეთოდით უნდა ქონდეს უსინათლოს უფლება, რომ გაეცნოს ტექსტს. და ისევ და ისევ ის თემა, რომ ვაი და ისეთ რამეს მოაწეროს ხელი, რაც არიცის. აქ მთავარია, რომ უწყებამ შეთავაზოს სხვადასხვა ალტერნატიული საშუალებები. და უსინათლოს ისე როგორც მხედველს აქვს უფლება წაიკითხოს, გაეცნოს დოკუმენტს, ან არ წაიკითხოს, არ გაეცნოს. იმიტომ რომ ეხა ყველა მხედველი, როცა კითხულობს, ანუ როცა სესხს იღებს, ყველა უსმენს და ყველა კითხულობს ბოლომდე ხელშეკრულებას, ხო? და არავინ მათ არ მოწმებს, რომ აბა კარგად წაიკითხე თუ არა. და სხვათაშორის არც მაგალითად ენის არ მცოდნე ადამიანები, ხო, სახელმწიფო ენისაც, მაგასაც არ ამოწმებენ ისე კარგად, იცის თუ არა სახელმწიფო ენა, თუ ისე აწერს ხელს. ესმა მადლობა თემის შესახებ დამატებითი ინფორმაციის გაზიარებისთვის. როგორც აღმოჩნდა, ბევრი მეთოდი და ხერხი არსებობს, რომელიც უფრო ეფექტური და შედეგიანი შეიძლება იყოს, თუნდაც დასავლეთის ქვეყნების მაგალითზე. მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. ჩვენ აუცილებლად მიუყვებით თემას და დავინტერესდებით, თუ რა შედეგით დასრულდება ის. მადლობა თქვენ.